ახლა მოკლედ დავახასიათებთ დრამის დასავლეთ ევროპულ კონცეფციებს. ევროპაში დრამის ყველაზე ადრეული ნიმუშია არისტოტელეს პოეტიკა, რომელშიც ასახულია ფილოსოფოსის შეხედულებები ბერძნული ტრაგედიის შესახებ. არისტოტელეს ლაკონიური სტილი საშუალებას იძლეოდა მოგვიანებით შექმნილიყო მისი მსჯელობების მრავალრიცხოვანი ინტერპრეტაციები. და კერძოდ არსებობს ტრაგედიასთან დაკავშირებული არისტოტელესეული ტერმინების, მაგალითად მიმეზისის, ანუ იმიტაციის და კათარზისის, ანუ განწმენდის არაერთი განმარტება. პოეტიკიდან თეატრის კომპოზიციაზე ყველაზე მეტი ზეგავლენა იქონია დროის, ადგილისა და მოქმედების ერთიანობის, ანუ ეგრეთ წოდებული სამი ერთიანობის პრინციპი. რენესანსის ეპოქაში ძირითად ნაშრომად დრამის თეორიაში, რომელსაც ეყრდნობოდა რენესანსის თეატრი, აღიარებულ იყო ჰორაციუსის წერილი პიზონებისადმი, ანუ წიგნი პოეტური ხელოვნებისათვის, რომლის მიხედვით პოეზიამ უნდა მოგვანიჭოს სიამოვნება, მოგვიტანოს სარგებლობა და მოგვაწოდოს ცოდნა. დისკუსია სამი ერთიანობის პრინციპის შესახებ გრძელდებოდა მთელი მე-17 საუკუნის განმავლობაში და უმაღლეს წერტილს მიაღწია ნიკოლა ბუალოს პოეზიის ხელოვნებაში, რომელიც პირველად გამოქვეყნდა 1674 წელს. ეს კანონები პრაქტიკულად განხორციელდა საფრანგეთში, სადაც რასინმა და კორნელმა ისინი თეორიიდან რეალურ და ქმედით თეატრალურ გამოცდილებად აქციეს. ესპანეთში ლოპე დე ვეგამ 1609 წელს გამოაქვეყნა თავისი ახალი სახელმძღვანელო კომედიების შესათხსველად, ასე ეწოდება ამ წიგნს. ლოპე დე ვეგა ებრძოდა ნორმატიულ წესებს, მსჯელობდა კომედიის მნიშვნელობის შესახებ და ტრაგედიით მისი ბუნებრივი ჩანაცვლების თაობაზე. მე-17 საუკუნეში ინგლისში ფილიპ სიდნეიმ და ბენ ჯონსონმა გააკრიტიკეს სცენის თანამედროვე, მათი თანამედროვე პრაქტიკა. ჯონსონმა შეიმუშავა კომიკური დახასიათების თეორია, რომელმაც ზეგავლენა მოახდინა ინგლისურ კომედიაზე მომდევნო საუკუნეების განმავლობაში. 1668 წელს გამოქვეყნდა ჯონ დრაიდენის ნაშრომი დრამატული პოეზია. დრაიდენი ეპაექრებოდა ყველა არსებულ თეორიას, ეპაექრებოდა ასევე ერთიანობათა პრინციპს და მისაღებად მიიჩნევდა შექსპირის შემოქმედებით მეთოდს, რომელიც კომედიისა და ტრაგედიის სინთეზში მდგომარეობდა. გერმანელი დრამატურგი გოტფრიდ ეფრაიმ ლესინგი თავის ჰამბურგის დრამატურგიაში აკრიტიკებდა კლასიციზმის შემზღუდველ კანონებს. საფრანგეთში ვიქტორ ჰიუგო მე-19 საუკუნეში ემყარებოდა გოეთესა და შექსპირის ფსიქოლოგიურ რომანტიზმს და მან შექმნა რომანტიკული სულისკვეთებით გამშვალული შესანიშნავი ტრაგედიები: ერნანი, მეფე ერთობა
და სხვა. ემილ ზოლა მისწრაფოდა ადამიანების, მათი ქცევის და გარემოს ზუსტი ასახვისადმი, რის შესახებაც ის მსჯელობდა პიესა ტერეზა რაკენის წინა სიტყვაობაში. სწორედ ამ დროს ჩაეყარა გარკვეული საფუძველი ინტელექტუალურ დრამას, რომლის წარმომადგენელი შემდგომში იყო ჰენრიკ იბსენი, და საფუძველი ჩაეყარა ასევე მეოცე საუკუნის მრავალი გაბედული ნოვატორის, მაგალითად ანტონენ არტოს, ლუიჯი პირანდელოს, ბერტოლდ ბრეხტისა და სხვა დრამატურგთა ქმნილებს.